გუდავს თუ არა ბიზინა ივანიშვილი დამოუკიდებელ ქართულ მედიას საქართველოში. ბევრი თქვენგანი იტყვის, რომ არაო, ბიზინა ივანიშვილი რა შუაშიაო, კრიტიკულად განწყობილი ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი მედია ჯერ ერთი ძლიერიაო, ზოგიერთი იტყვის, რაც ტყუილია. მეორე, თუ მაინც და მაინც იგუდება, თუ მაინც და მაინც უჭირს ბიზინა ივანიშვილი აქ არაფერ შუაშიაო. ბიზინა ივანიშვილს რომ სდომებოდა მედიის დახურვა, აქამდეც დახურავდაო. პირიქითო ბიზინა ივანიშვილი იქნება და მედიის არსებობით დაინტერესებულიც კი არისო, ეს ტყუილი ანალიზია, არასწორი ანალიზია, ტყუილი ბრძანებაა. ბიზინა ივანიშვილის აჩრდილი დაძრწის ყველგან. და მათ შორის ისეთ ვითარებებშიც წამოჰყოფს ხოლმე, გამოჩნდება ხოლმე, როდესაც თითქოს არ ელი. დიახ, ბიზინა ივანიშვილის სპეცრაზმი, შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციის თანამშრომლები არ შემოსულან, ასე ვიტყვი, ჯერჯერობით არ შემოსულან, ასე მაგალითად TV ფორმულაში არ გადაუგრიხავთ ხელი წავყვანებისთვის, არ დაუპატიმრებიათ ავტორები, არ უთხეში არ მიუყენებიათ ჟურნალისტები, არ გამოუკეტავთ დემონტაჟეები თუ ოპერატორები, არ დაუჭერიათ დამფუძნებლები, ავტორები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბიზინა ივანიშვილი დამოუკიდებელ ქართულ მედიას არ ებრძვის, TV მედიას, მათ შორის TV ფორმულას. ასე წარმატებით დააგვირგვინა მან ბრძოლა TV მთავარის წინააღმდეგ, იქაც არ ჩანდა ბიზინა ივანიშვილი. იქაც არსებობს რაღაც ფორმალისტური მიზეზები. აი ამიტომ რომ დამფუძნებლები ერთმანეთში ვერ შეთანხმდნენ, იმიტომ რომ საინფორმაციო პოლიტიკა ერთის აზრით ასეთი უნდა ყოფილიყო და მეორეს აზრით ისეთი. იმიტომ რომ უნდა ყოფილიყო შემცირებები და ესეც დიდი ხარჯები არ უნდა ყოფილიყო. იმიტომ რომ რაღაც სხვა საბაბები, მიზეზები და საბაბები არსებობდა, დღეს მოცემულ ეტაპზე TV მთავარი არ არსებობს. და მისი არაჩვეულებრივი ჟურნალისტები, ავტორები, ჟურნალისტები და სხვა თანამშრომლებიც, რომლებიც არც ჩანან ხოლმე ეკრანზე, უმრავლესობა მათგანი აბსოლუტურად უმუშევარია. რაც თავარი არა მხოლოდ უმუშევარია, არამედ პერსპექტივაც კი არა აქვთ, რომ მუშაობა დაიწყონ. დიახ, ზოგი მათგანი ვინც ის და წავა სახელმწიფო რომელიმე არხზე ტექნიკური პერსონალიდან, მაგრამ ამ შემთხვევაში საკუთარ პიროვნულობასაც ისინიც კი უარყოფენ და სახეები TV მთავარისა რა საკვირველია, არა თუ იმედზე, არამედ საზოგადოებრივ მაუწყებელზეც კი არ წავლენ, ვერ წავლენ საკუთარ სინდისზე, ასე ღიადაც და ფარულადაც რა საკვირველია უარს ვერ იტყვიან. გავანებოთ TV მთავარს ახლა თავი ვიმსჯელოთ სხვაზე. ჩვენს არხებზე ვიმსჯელოთ. ირაკლი საღინაძემ ფორმულას ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა დაწერა ამ 12 საათის წინ, რომ თუო ბიზნესი არ გამოიფრიყავს ყურსო, მე წაგიგიხავთ, ქართული ბიზნესი და ბიზნესმენები თუ არ დაეხმარებიან დამოუკიდებელ მედიას, დიდი ალბათობით 2026 წლიდან კრიტიკული ტელევიზიები აღარ იარსებებს. სწორი ბრძანებაა და სწორედ ამას ავყევი ახლა მე და აქედან გამომდინარე ვწერ ამ შინაარსის ვიდეო ბლოგს. თუმცა გულახდილად გეტყვით, რომ ამ 3 კვირის წინ, ერთი თვის წინ ამ თემაზე მეც ვილაპარაკე და ავიწყე ლაპარაკი, ვეცადე ლაპარაკს. აი ნახეთ რაშია საქმე. ბიზნესი ქართულ მედიას დამოუკიდებელ კრიტიკულად განწყობილს ხელისუფლების მიმართ არ ეხმარება. ის იოტისოდე და დახმარებები, რომლებსაც გამოიმეტებენ ხოლმე ბიზნესის წარმომადგენლები, ასე მაგალითად TV ფორმულასათვის ზღვაში წვეთია და აუხსნი, რასაც გულისხმობ. აგიხსნით, რასაც გულისხმობ. აი მაგალითად TV ფორმულას სარეკლამო შემოსავლები მეორე თუ მესამე კვარტალში თვის განმავლობაში არის თუ იყო თვის განმავლობაში 250,000 ლარი მაქსიმუმ და ეს მაშინ, როდესაც TV იმედის სარეკლამო შემოსავლები იყო 5 მილიონი ლარი. ყოველგვარი მისი ბანდიტი დამფუძნებლის მხრიდან, ყოველგვარი დაბატებითი სუბსიდირების, ყოველგვარი დაბატებითი დახმარების, ყოველგვარი შავი თუ თეთრი ფულის მიტანის და სხვადასხვა პროექტების დამატებით, სხვადასხვა პროექტების განხორციელების გარეშე. ახლა ისმის კითხვა 250,000-სა და 5 მილიონს შორის რამდენია სხვაობა?
გარდა იმისა, რომ არის 4.750.000 თვის განმავლობაში და ეს დიდი თანხა არ ასაკვირველია ჩვენს ბაზარზე და ჩვენს ვითარებაში და ჩვენს კონიუნქტურაში, ეს ესე ჯერადობით არის 20 ჯერ მეტი თანხა და ისმის კითხვა 20 ჯერ მეტი რეიტინგი აქვს კი TV იმედს, TV ფორმულაზე? არა. მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ. მე ყოველდღიურად მომდის სარეკლამო შემოსავლები კი არა, რეიტინგები ამა თუ იმ არხისა და იმედი გვჯაბნის TV ფორმულას განა არა, შეარსა და AMR-ში, თუმცა ასე არ არის, რომ გვჯაბნის ყოველთვის და ყველა სასაათო ზოლში და ასე არ არის, რომ ის გვჯაბრიდეს 20 ჯერ, სუსუ მაქსიმუმ 1.5 ჯერ, 1.6 ჯერ, 2 ჯერ მაღალი რეიტინგი აქვს, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ აქვს 20 ჯერ მაღალი რეიტინგი. მას დავსვავ კითხვას, რატომ არის, რომ ზოგადად 20 ჯერ მეტი ფული შეზდის რეკლამის სახით იმედს და 20 ჯერ ნაკლები შესაბამისად TV ფორმულას, რომელიც სულს ღაფავს. და ბევრ თქვენგანს კი გგონია, რომ ჩვენ კარგად ვართ, ანუ TV ფორმულას თანამშრომლები, მაგრამ რეალურად ეს არის ტყუილი, აქვე გეტყვით, რომ პრაქტიკულად თვეები გადის, თვე მისდევს და თანამშრომელთა უმრავლესობა კი არა 100% ხშირად ხელფას ვერც იღებს, რომ ვიცოდეთ მაინც, ანუ ჩვენ აბსოლუტურად უსასყიდლოდ მუშაობთ უმრავლეს შემთხვევაში. არ ვწუწუნებთ, ამიტომ არ ვლაპარაკობთ, უბრალოდ მინდა ავხსნა, რომ ჩვენ კარგად სულაც არა ვართ, ხარჯითი ნაწილი TV ფორმულას აქვს, ბევრად მეტი, ასე მაგალითად TV ფორმულას ვიდრე შემოსავალი აქვს და აქედან გამომდინარე უგროვდება ხიარ გეტყვით ვალები. მაგრამ ახლა ამ თემაზეც არ ვლაპარაკობ. მე მაგალითად დავსვავ კითხვას არა ვისოლ ჯგუფის მისამართი. ძმები ფხაკაძეები ხელისუფლებებთან იყვნენ, ხელისუფლებასთან არიან და დრო რომ გავა და ვითარება რომ შეიძლება იმედი მაქვს და დარწმუნებულის ვარ და მოვა ასე მაგალითად კოალიციური მთავრობა, იმათთანაც გადალაგდებიან და იმათთანაც კარგად მთბარები და თბილად ყოფები იქნებიან, არავინ უარყოფს ამას. აქედან გამომდინარე, მათ მიმართ არც პრეტენზია მაქვს და არც ცხენა მაქვს, თუმცა ვისოლ ჯგუფს, ისევე როგორც ხელისუფლებასთან გადაფსკვნილ სხვა ბიზნეს ჯგუფებს სწორედ TV იმედში მიაქვთ და არა TV ფორმულაზე მიაქვთ და ბიზინა ივანიშვილი და არა TV ფორმულაზე მიაქვთ რეკლამა. აშუაშია ბიზინა ივანიშვილიო, არ ჩანს ბიზინა ივანიშვილი. გასაკვირველია, მისი აჩრდილი ჩანს, აკი გითხარით, მაგრამ კონიუნქტურა ასეთი შექმნილი ფხაკაძეებმა, კონკრეტულად ან ხელისუფლებასთან გადაფსკვნილმა ბიზნეს ჯგუფებმა, სამშენებლო კომპანიებმა, ფარმაცევტულმა კომპანიებმა და ასე შემდეგ და კიდევ სხვა მსხვილმა ან ნახევრად მსხვილმა კომპანიებმა შესანიშნავად იციან, რომ როგორც კი მიიტანენ TV ფორმულაში, ასე მაგალითად რეკლამას, იმაზე მეც კი არა, ვიდრე მიაქვთ, არამედ საერთოდ მიიტანენ, ამ შემთხვევაში მიიღებენ მინიმუმ გეტყვით საყვედურს ამ ქვეყნის ძლიერთა მხრიდან ბიზინა ივანიშვილის ფრთებქვეშ მყოფთა მხრიდან მამუკა იქნება მდიდანაძე თუ ირაკლი იქნება ყობახიძე, ანუ ერთი ბანდიტი, მეორე ბანდიტი, ესეთი ბანდიტების დასახელება შეიძლება დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში ასე მიყოლებით, ისინი ეტყვიან საყვედურს, მე ყველაზე რბილად ვლაპარაკობ, ეტყვიან, რომ კი, მაგრამ რამ მიგატანინა ამ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ აკაცუქთა თუ უცხოური აგენტების ტელევიზიაში, უცხოეთის აგენტების ტელევიზიაში ფულიო და არ უნდათ დამატებითი თავის ტკივილი ხსენებულ კონკრეტულ ფხაკაძეებს ან გამოფხაკაძევებულებს, რომლებიც არიან ძალიან ბევრი არიან ვაგლახ ჩვენს ქვეყანაში. დიახ, არ უნდათ თავის ტკივილი, მაგრამ მე სხვა კითხვა მაქვს, რატომ აკეთებს იგივეს ასე მაგალითად საქართველოს ბანკი, რომელიც ამბობდა და ამბობდა, რომ საქართველოს სახელმწიფოს სადარაჯოზეა. ისიც ხომ გამოდის, რომ ამ სახელმწიფო კონიუნქტურაშია მოქცეული, საქართველოს ბანკი, რომელიც ლონდონის ბირჟაზეა, საქართველოს ბანკი, რომელიც ძლიერი კომპანიაა, საქართველოს ბანკი, რომელსაც 50 მინიმუმ, კარგით თულებოთ 45 მინიმუმ %, მოსახლეობისა ჰყავს ბენეფიციარი, რომელიც თვითკმარია და ასე შემდეგ და რომელიც ასე პირდაპირ არ არის გადაბმული სახელმწიფო ვერტიკალის წევრი. არა, მეორე მხრივ როგორ არ არის, გაბრაზდება ნათია თურნავა, გააბრაზებს ირაკლი ყობახიძე, უკარდახებს მას ბიზინა ივანიშვილი და ნათია თურნავასაც მისჯიან და თავის მხრივ ნათია თურნავა რაღაცა
საბანკო შეზღუდვებს თუ რეგულაციებს და უწესებს საქართველოს ბანკსაც 1 კინკილა თუ 30 კინკილა რეკლამის მიტანის შემთხვევაში, მაგრამ ეს ისევ ამბობ და აქვე არა მხოლოდ საქართველოს ბანკზე რომ არ გამომივიდეს, TBC-ზეც ვიტყვი, მეორე უმძლავრეს ფინანსურ ინსტიტუციაზე ერთსაც და მეორესაც ეგრა მაგის პასუხია, როგორც ფინანსურ ინსტიტუციებს მე ვუჭერდი, მხარს ვუჭერ ეხლაც მხარს და მომავალშიც დაუჭერი, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ფინანსური ინსტიტუციები ჩვენთან საკმაოდ მძლავრია და ჩვენი ფინანსური სტაბილურობა მათზეც არის დამოკიდებული, მაგრამ ეს მეგობრობა ცალმხრივი ხო არ უნდა იყოს და ხადია პერსონალურად საკუთარზე თავზე არ ვლაპარაკობ. მე მინდა მიმართო არა ხაზარაძეს, მაგალითად, რომელიც TBC ბანკის დამფუძნებელი იყო და ახლაც არის აქციონერი, რამდენადაც ვიცი, მაგრამ არა აქვს მას მართვაში მონაწილეობის არც უფლება და არც შესაძლებლობა, დაბალი პროცენტი აქვს, ცოტა პროცენტი აქვს რა TBC ჯგუფში, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. აი ბუცხრიკიძეს მინდა მიმართო და კონკრეტულად რატომ არის რომ ეს არაჩვეულებრივი და ვადასტურებ რომ არაჩვეულებრივი ბანკი კაპიქსაც არ იხდის, ან თუ კაპიქს თეთრს თუ იხდის, ორ თეთრს თუ ხუთ თეთრს ნამდვილად უტრირებს ხადია, ნამდვილად არ იხდის დამოუკიდებელ მედიაში ხალხო უნდა გაიგოთ. თუ მედიასაც დაერხევა, ჩვენ ვიპოვით საკუთარ თავს ამ საზოგადოებაში ჩვენ ძველები, მეთქი ასე ვიტყვი, მაგრამ კრიტიკული აზრი ან ნაკლებად იარსებებს და კრიტიკული აზრის ნაკლებად არსებობა აწყობს მხოლოდ რუსეთს, რომელიც თქვენი ბუცხრიკიძეს მიმართავ ან გაჩეჩილაძეს მიმართავ საქართველოს ბანკის ლიდერს თქვენი ქვეყნის ჩვენი საერთო ქვეყნის მტერია და ბიზინა ივანიშვილი მათ დავალებებს ასრულებს მეთქი ამ უკანასკნელში შეიძლება გულში დამეთანხმოთ და საჯაროდ ეს არ გამოთქვათ, მაგრამ ყველამ ვიცით საბოლოო ჯამში რომ ბიზინა ქართული საქმისთვის არ არის. ყველამ ისიც ვიცით თუ მაინც და მაინც საქართველოს ბანკზე და TBC ბანკზე ვილაპარაკებთ, რომ ბიზინა ივანიშვილს უნდოდა ცალკე ქართულს თავის დროზე და უკვე შემდგომ ლიბერტის, აი ირაკლი რუხაძის ბანდიტ ირაკლი რუხაძის ლიბერტის გაძლიერება ახლა ბოლო პერიოდში უნდოდა რომ შემოსულიყო თქვენი ორი ბანკთან კონკურენციაში და იქნება თქვენი წილობრივი მონაწილეობა ბაზარზე მთლიანად შეემცირებინა, ვერ მოახერხებდა მეთქი, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ძლავრები ხართ, მაგრამ მათ შორის ვერ მოახერხებდა იმიტომაც რომ ჩვენი ხარდაჭერა თქვენ გქონდათ გაქვთ და ესე გეტყვით, გექნებათ კიდეც თუ კი არა ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ ამავდროულად თქვენს ადეკვატური მოთამაშეები უნდა იყოთ. მე კითხვა მაქვს ბუცხრიკიძის მისამართით, ბუცხრიკიძეა, ხო? ბუცხრიკიძეს გათავაფასებ. ხო, ახო ბუცხრიკიძის მისამართით, მიმართულებით თუ მისამართით გასაგონად მაქვს ეს კითხვა, თუ ფორმულაში მოგაქვთ ის მინიმალური თანხები 10ჯერ, 20ჯერ, 30ჯერ, 40ჯერ მეც რატო უხდით სახელმწიფო მედიას, მათ შორის რამდენადაც ვიცი საზოგადოებრივ მაუწყებელსაც, რომელსაც ისედაც მაგალითად 2025 წელს აქვს 103 თუ 104 მილიონი გარანტირებული ფული, ხაზგასმით ვამბობ, გარანტირებული ფული და მისი რეიტინგი თუ მაინც და მაინც რეიტინგებზეა ეს დაფუძნებული, მისი რეიტინგი ორჯერ დაახლოებით ჩამორჩება. აი ვასიკო მაღლაფერიძე ბანდიტის ტელევიზიის კანტორის რეიტინგი 105 მილიონი რო აქვს დაახლოებით ორჯერ ჩამორჩება TV ფორმულას და TV პირველის შესაბამისად რეიტინგებს. მე გეკითხებით რა საჭიროა მათთან სარეკლამო დროის ყიდვა და TBC-ს არაჩვეულებრივი ბანკის რასაკვირველია პროდუქციის TBC-ს რეკლამირება აქვე დადებითად და მხოლოდ დადებითად და მადლობის სათქმელად და ხმამაღლა მადლობის სათქმელად და სულ გამოვყო დრო ორი სიტყვა უნდა თქვა კონკრეტულად თებურჭყორიაზე და კოკა-კოლაზე, რომელიც თავის კოკა-კოლას და აგრეთვე მთის წყალს რეკლამებს და ყველგან მიაქვს, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, მაგრამ არ იშურებს ის მათ შორის კრიტიკული მედიისათვის თანხების გადახდას და რომ არა ბატონი თებურჭყორია ის რეალობა, რომელშიც ჩვენ ახლა ვართ, იქნება და მანამდეც კი დამდგარიყო და უფრო კატასტროფულ მდგომარეობაში აღმოჩენილიყავით. მე გითხარით რომ ჩვენ აი ცნობილები კარგებზე არ ვლაპარაკობ, ჩვენს უამრავი ნაკლი გვაქვს და უამრავი რამ დასახვეწი გვაქვს და ამ ვითარებაში ჯერ კიდევ როგორ გავძელით ესეც საინტერესოა და ბევრი შეცდომას დაგვიშვია ჟურნალისტებს ვლაპარაკობ საკუთარ თავზე სხვებზე ნაკლებად ვისაუბრებ თქვენის ნებართვით, მაგრამ ჩვენ გადავრჩებით, იმიტომ რომ გამობრძმედილები ვართ ამგვარ ბრძოლებში. უამრავი რთული
რთული პერიოდი გაგვივლია, ტელევიზიები დაუხურავთ, ჩემთვის გაზეთები დაუხურავთ, რაღაცა კონიუნქტურას უმოქმედია ჩვენზე, გადავრჩენილ ვართ, გამომძრვალ ვართ, ამოგვისუნთქავს, ახალი აღმართები დაგვიწყია და ასე შემდეგ, მაგრამ აქვე გეტყვით, აი ჩვენს მაგალითად ფორმულაში ხო არის ათეულობით მეთქი ასე ვიტყვი, რამდენიმე ძალიან კარგი ეკრანზე რომ ჩანს ის ჟურნალისტი, რომლებიც არიან ახალგაზრდები, ისინი თუ გულს აიცრუებენ ამ ჟურნალისტიკაზე, იმიტომ რომ იზიდა ივანიშვილის აჩრდილი და აძრწის ქვეყანაში და ყველას და ყველაფერს პირდაპირ თუ ირიბად აკონტროლებს, მიმათმა აი გვარებს არ დავასახელებ, ბევრჯერ დამისახელებია, რომ ვინც მომწონს განსაკუთრებით 10 გვარები ხო ის სიმათმა რა უნდა გთან უცხოეთში უნდა წავიდნენ ახალგაზრდები ამ პროფესიას უნდა ჩამოსცილდნენ ბიზნა ივანიშვილს უნდა რომ ისინი ამ კონიუნქტურაში მოხვდნენ ისინი გადაკეთდნენ მათ დაიწყო მუშაობა კაპიკებზე ისიც კაპიკებს მიუგდებენ იმედზე იქნება თუ საზოგადოებრივ მაუწყებელზე თუ რუსთავიორზე და ასე შემდეგ და გადაკეთდნენ ისეთ ჟურნალისტებად რომლებიც მას ჟურნალისტებად წოდებულებად რომლებიც მას ბიზნა ივანიშვილს ყავს მაგალითად რუსთავი 2-ზე ერთ-ერთი მესვეული ლიდერი. როდესაც კარგ ჟურნალისტად რომ ითვლებოდა ის კაცი ახლა საერთოდაც ელჩია ავალიანი თუ არ ვცდები ყატარში, მეორე იმედში რომ მუშაობდა საერთოდაც ახალციხის თუ სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორია თუ ახალციხის მერია თუ რა მნიშვნელობა ქალაქის ახალციხის აღოს გვარი არ მახსოვს ის ჟურნალისტად წოდებულია რასაკვირველია პროპაგანდისტი იყო თავიდან ბოლომდე მაგრამ იმიტომ რომ მოემსახურა მათ ხო აყი ასე დაჯილდოვდა და ამ ახალგაზრდებსაც რომლებიც TV ფორმულაზე აი 10-ია წუწუნავა მაგალითად TV პირველს რომელს არაჩვეულებრივად დაჰკითხა პირდაპირ მნიშვნელობით ერთ-ერთი ხელისუფალი ამგვარად გადაქცევას უპირებენ თან გროშებს კაპიკებს მიუგდებენ და სამაგიეროდ სხვები და გვარების დასახელებად შევიზდია პაკურაძეები და არა მხოლოდ პაკურაძეები, კაკულიები, აი კაკულია, დათო კაკულია, ოდესღაც კარგ ჟურნალისტად ითვლებოდა ბევრი ჩვენგანის, ეს კარგად, მეც საკმაოდ კარგად ვიცნობ, მაგრამ სხვების მეგობარი იყო თუ დღემდე არის, იყო უფრო ხო და გაასაშინლა საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფალმა, კონკრეტულად ამ ანაკონდა პითონმა თუ მახჩობელა თუ უდავმა ბიზნა ივანიშვილმა, მაგრამ ამაზეც არ ვლაპარაკობ ახლა. მე კიდევ ერთხელ მინდა დავსვა კითხვა მთავარი, რატომ არ მოდის TV ფორმულაზე რეკლამა და ნაკლები მოდის, სულ რაღაც 250 ლარისა, 1000 ლარისა თვის განმავლობაში და რატომ მიდის იმედზე ამ პროპაგანდისტურ არხზე თქვენი სტებართვით ერთ ამბავს გავიხსენებ იცით თქვენო 1 დეკემბერს BBC-ს ფილმი გამოვიდა BBC-მ გამოვაქვეყნა საკუთარივე გამოძიება 3 რიცხვი იყო თუ 4 საბი თუ არ ვცდები როდესაც სწორედ ფორმულამ თარგმნა ეს ფილმი ირაკლი კიგნაველიძის ხმა ადევს ის კითხულობს ტექსტს და ჩვენ ქართულ ენაზე გავაცარით საქართველოს საზოგადოებას ეს არაჩვეულებრივი ფილმი თუმცა ბევრის აზრით ზოგის აზრით შესაძლოა ცუდი აი TV ფორმულა რომ არ არსებობდეს BBC-ს ფილმს ვინ აჩვენებდა საზოგადოებას TV ფორმულა ან TV პირველი რომ არ არსებობდეს იმ კითხვებს რომლებითაც მიმართავენ ჩვენი რეპორტიორი კორესპონდენტი ჟურნალისტები პასე მაგალითად პარლამენტში საქართველოს პარლამენტის დეპუტატებად წოდებულ ბანდიტებს ვინ მიმართავდა ამგვარ კითხვებს TV ფორმულა და TV პირველი რომ არ არსებობდეს ის საავტორო გადაცემები რომლებიც აქვთ ორივე არხზე ცუდები არ მოგწონთ ზოგ თქვენგანს არც არის მოსაწონი მაგალითად ტაბლიაშვილის გადაცემა სხვებზე არ ვიტყვი თქვენი სტებართვით დასაწუნია ტაბლიაშვილი ტექსტები არის ვრცელი მაგალითად ხო ტექსტები თუ კითხვები არის ვრცელი უკეთესად შეიძლება ჩამოყალიბება და ასე შემდეგ ჯობდნო წვერი გაეპარსა და ჯობდნო თმა ჰქონოდა დასაკვირველი ასია მაგრამ ამგვარ კითხვებს როგორცაც სვავს ეხა ეს საკუთარ თავზე არ ვილაპარაკებ სანაია ზურაბიანი გრიგოლია იშველაძე სხვები ხო ვიკაბუკია სხვები swavენ კი მომავალში სახელისუფლო არხების წარმომადგენლები თქვენი შვილი რატომ სწავლობს კერძო სკოლაში იმედის ჟურნალისტი ოდესმე კითხავს კი ბანდიტ ირაკლი კობახიძეს და თქვენ ინფორმირებული არჩევანისათვის
თქვენ აი მომავალში არჩევნები თუ ჩატარდება ამ ჩვენს დალოცულ ქვეყანაში ხომ გჭირდებათ სწორედაც რომ ამგვარი კითხვები და ამგვარად ჩაჭრილი ირაკლი კობახიძემ ვერ უპასუხა ამ კითხვას ამგვარად ჩაჭრილი საქართველოს ხელისუფლების დე-ფაქტო ჩემი შეფასებით დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენელი რომ ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. ბევრი თქვენგანი იტყვის რომ ხვალთ და YouTube-ზე ან Facebook-ზე შეინაცვლებთო. აქ იმაზე არ არის საუბარი ტაბლიაშვილი სანაია თუ ხსენებული არ ვიცი. მნიშვნელობა აქ ვიკა ბუკი არ ასიზამს. ერთს უკეთესად გამოუვა YouTube-ზე შენაცვლება და მეორეს უარესად გამოუვა და ასე შემდეგ. აქ ამაზე არ არის ლაპარაკი. რასაკვირველია იო გადავრჩებით მეთქი აქ იგითხარით როგორღაც დავუძვრებით ამ კრიზისული ვითარებიდან და მდგომარეობიდან. აქ ვლაპარაკობ ბიზნესზე. თქვენ თუ გინდათ გამო ხაკაძევება და გამო ის რა გვარია ის კაცი როა რა მაგნიტის თანამფლობელი ჩოჩელთან ერთად ვასილ ჩიგოგიძე თუ არ ვწდები თუ ვასილ ჩიგოგის დეპუტატია საერთოდაც ამ ქართულ ცნებაში გავასილ ჩიგოგიძევება თუ ხაკაძევება ან რა გვარია ის ეკაბერიზის ქმარი დამავიწყდა ან ორი ნაბიჯის მფლობელი და კომკომის ხელმძღვანელი ანუ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ბექაური ხო ის ხო ორი ნაბიჯის მფლობელიც არის ეგრა მაგის პასუხი არ ეკლება სხვა შორის არ მეაქვს რამდენადაც ვიცი არსად მაგრამ ნახეთ რამ ხელა ქონება და აგროვა იმიტომ რომ ხელისუფლებასთან ძოვდა პირდაპირი მნიშვნელობით ამიტომ მე მათ მისამართით მათ გასაგონად საბოლოო ჯამში არც ვლაპარაკობ მე ვლაპარაკობ მეტნაკლებად პატიოსანი წესიერი რეპუტაციაზე რომ ზრუნავს საკუთარ რეპუტაციაზე იმ ბიზნესების გასაგონად. TBC პირველი ყოველთვის გამახსენდა და Bank of Georgia, საქართველოს ბანკი გამახსენდა, სხვების გახსენებაც შეიძლება ხვინის კომპანიების გახსენება შეიძლება 1-2-ის. ბევრი მესმის რომ ხელისუფლებასთან არის და ღარიბაშვილთან ასე მაგალითად დალაგებული იყო, ხო, მაგრამ სხვების სამშენებლო კომპანიების გახსენება შემიძლია 90% ვიცი რომ დალაგებული იყო, ხედა არის და იყო ხელისუფლებასთან, მაგრამ რა თუ მიგაქვთ TV-იმედში რომელსაც 20-ჯერ მეტი რეიტინგი ნამდვილად არ აქვს რატომ არ მოგაქვთ ჩვენთან მეთქი მაგრამ მე გეტყვით მე პრინციპში ავხსენი არ მოგაქვთ იმიტომ რომ თქვენ ყველანი ხელისუფლების ნავში ხართ გადასკუპებული ადრე თუ გვიან იზიდა ივანიშვილის ხელისუფლებას უფრო ადრე ვიდრე გვიან დაერხევა და მე ისევ ჩვენი გადასარჩენი იქნება ზოგი თქვენგანი მაინც მე თქვენი რეპუტაცია მათ შორის და მომავალი ხელისუფლება კოლექტიური, კოალიციური მაღალი ალბათობით ბევრ თქვენგანთან, იმიტომ რომ ბიზნესის წარმომადგენლები ხართ, დალაგებას დაიწყებს და თქვენც დაიწყებთ დალაგებას. განა არა, მაგრამ განა ეს სამართლიანი იქნება, მიწასთან რომ გასწორდეთ. მიწასთან უნდა გასწორდნენო ესენიო ყველაზე რო ითქვას ერთიანად და ვინმე რო თქვას, მე კლავ ვიმეორებ ჩემი და მე ვინავარ, ჩემზე უფრო მაგრების დასაცავიც იქნება, ბევრი თქვენგანი არ შეიძლება TBC-ზე გადავლა, თორე გადავლა და განმოვლა და მიწასთან გასწორებაო, ბევრი იტყვის TBC-ზეც არ არის ლაპარაკი. აქ არის ლაპარაკი იმაზე, კლავ ვიმეორებ, ხსულს ამოღაფავს მედია და სულ ამოღაფული მედიის პირობებში საქართველოს კიდევ უფრო მეტად გაუჭირდება ჩვენს ბრძოლას, ჩვენს ქვეყანას, არა იმიტომ, რომ ჩვენ ვართ იდეალურები. მართლა შევინაცვლეთ კიდეც ზოგმა, ხო? YouTube არხები პანტაპუნტით იხსნება და ადამიანები საკუთარ მოსაზრებებს უზიარებენ ერთმანეთს და არაჩვეულებრივი ინტერვიუები აქვთ, არა მხოლოდ ჟურნალისტებს, სხვათა შორის არამედ პირებს, რომლებიც სხვა პროფესიისე არიან, სხვა პროფესიებში არიან. კარგი არხები დააფუძნდა, კარგი არხები, კარგი ბლოგები, კარგი ვიდეო ბლოგები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მეინსტრიმ მედიას მაინც ვერაფერი ჩაენაცვლება გარკვეული პერიოდის განმავლობაში, განსაკუთრებით რეგიონების მოსახლეობისათვის, რომელსაც არ აქვს ეხლა ტაბლიაშვილის, ტაბლო მედიას YouTube არხზე ნახვის სურვილი, მეთქ სურვილის და შესაძლებელი ვინც ის იქნება შესაძლებლობაც კი მეთქ ინფორმირებული და პასუხისმგებლიანი არჩევანი აქვს გასაკეთებელი ქართულ საზოგადოებას, როცა იქნება, როცა ამ ქვეყანაში
არჩევნების შედგება მართლა ამათ ხელში რომ არ შედგება გასაგებია და მედია ამაში უნდა მიეხმაროს. თუ მედია არ იარსებებს, ისედაც გაუქმებულია ამ ქვეყანაში არჩევნები და ხელისუფლება წოდებულმა ბანდამ ისეთი პირობები რომ შექმნას, რომლის შედეგადაც მედია საერთოდ არ იარსებებს, კიდევ უფრო ნაკლებ ლეგიტიმაციას მიიღებს, რომ ვიცოდეთ, რომ იცოდნენ მაინც ქართული მედია, თუმცა ბიზინა ივანიშვილს აკითხავთ, ხელები აქვს დაბანილი. ბიზინა ივანიშვილი ამბობს, რომ მე რა შუაში ვარო, სპეციფიკური კილოკავითაც გაბაძავდა კაცი მას, მე რა შუაში ვარო, ამას ამბობს ბიზინა ივანიშვილი, თავად არა აქვთ არასწორი ბიზნეს მოდელები აქვთ რა შექმნილი, ამიტომაც ამოიხუტნენო, ამიტომაც არავინ მიიტანა რეკლამაო, რაც არსებითი ტყუილია. არა თუ ბიზნეს მოდელებში არ არის საქმე, არამედ მის მიერ შექმნილ კონიუნქტურაშია საქმე. ბიზინა ივანიშვილი არა პირდაპირ, მაგრამ ეუბნება ღიადაც, მეთქი ასე ვიტყვი, არა პირდაპირ, ოკეი, ეს იჯობია. ეუბნება ბიზნესს, რომ როგორც კი შენი თანამშრომლები TV ფორმულასთან და TV იმედთან შენ დაგერხევა. როგორც კი ამას გააკეთებ და დამფრთხალნი და აკანკალებულნი არიან მედიის სახელმწიფო მედიის წარმომადგენლები და ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ამ კონიუნქტურაში მოხვდნენ და მოექცნენ. ეს არის სრული სიმართლე, თუმცა გულახდილი ვიქნები და რა ვიცი, მედია თუ დაიბრიდება, კვლავ ვიმეორებ, ჩვენ გადავრჩებით, მაგრამ ხელისუფლება ამ დროს უფრო ძლიერი იქნება, მაგრამ ამ ბანდას მაინც დაერხება და იყავით რა ბიზნესის წარმომადგენლებო, ისტორიის ნათელ მხარეს მეთქი. არ ახართ სამწუხაროდ, უმრავლესობა თქვენგანით, თორე თემურ ჭყონიას ასაკვირველია გაუმარჯოს. რა არის გაკეთებაც შეიძლებოდა აქამდე ამ კაცმა გააკეთა, რაც ჩემთვის არის ცნობილი და რაც არ არის ცნობილი, კიდევ ალბათ ბევრად მეტი გააკეთა ეს ჩვენში რომ დარჩეს და მეორე მესამე ადამიანები ამ ამბავში ერთი-ორი კიდევ მახსენდება, უბრალოდ არ მაქვს განცდა, რომ მათი დასახელება აუცილებელია და სწორი იქნება, მაგრამ მაინც. ხო, აქვე ვიტყვი, რომ რასაკვირველია ლაპარაკი არ შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებულ მარცხენა ფულზე. არა, რასაკვირველია აქ ლაპარაკია, რასაკვირველია ეგრეთ წოდებულ თეთრ ოფიციალურ ფულზე, გადარიცხვით, გადმორიცხვით, საბუთით, ანგარიშწორებით, გადასახადით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ გვჭირდება ეს თანხა, რომ არ დავიფანტოთ, გადავრჩეთ თანხები ყოველთვიურად, რომ სარეკლამო შემოსავლები გაიზარდოს და სარეკლამო შემოსავლების შედეგად, გაზრდის შედეგად ჩვენ როგორც მედია საშუალება, რომელიც 24 საათი მაუწყებლობს ხალხს, წარმოუდგენელი ამბავია, მართლაც 3-24 არა, მაგრამ 13 TV ფორმულას აქვს 13-14 საათი უწყვეტი რეჟიმი. ადამიანები საჭმელად, ამას ღიად ვლაპარაკობ, საჭმელად ვერ გადიან, აი ტექნიკური პერსონალი, სტუდიაში მყოფი ბიჭები, ახალგაზრდები ბიჭები და გოგოები, ვერ გადიან ოპერატორები, ასე მაგალითად ხმის რეჟისორები, ვერ გადიან საჭმელადაც კი პირდაპირ, იმიტომ რომ თქვენ მოგაწოდონ სწორი ანალიზი, სწორი ან თუნდაც არასწორი, სუბიექტური ან ობიექტური ანალიზი. კითხვები დასვან ჟურნალისტებმა, ჩართვები იყოს არაჩვეულებრივი, გამოიჭინონ ბანდა ხელისუფლების წარმომადგენლები და დაკითხონ ისინი გამოძიებები, ჟურნალისტური გამოძიებები აჩვენონ საზოგადოებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ დროს ემონებით ამ უდავ კაცს ბიზნესის ცალკეული დამფრთხალე ადამიანებიდან. რატომ? ვისი ქვეყანაა? ჩვენი არ არის? საერთო ქვეყანა არ არის? ეს ოხერი. არ გამუნათებთ, რაც გინდათ ისკენით, მაგრამ გზა გამოფხაკაძევებისა, ძიმე გზაა, რო იცოდეთ. ძიმე გზად გარდა იქმნება, რო ვიცოდეთ. იმიტომ რომ დანედობა თუ ყველაფერი ისე წავიდა. ხო არ იქნება. ამ შემთხვევაში არის ეს სიმართლე, ნახოთ.